אוקיי, סלמבית, תשמע, אני אתראה עוד לגגות לי לסכמה, מה שאני אדבר לי אני, כאן טובה. אני סזרות, מה שאני אדבר לי אני כאן טובה, הוא טוב או בס, הוא אומר, את רוצה בצורה צייץ, אז חר יסחיס מה שאני אדבר לי. מה שאני אדבר לי אני, הוא טוב או בס. נו, מה שאני אדבר לי אני, הוא טוב או בס, סמוך סצת שיהיה סר גבודו, מה שאני אדבר לי אני, פונקצי שאני אדבר לי פיסבבי. אס תויסבבי, אס תויסבבי, תשמע, גוארס. გავლირი და ეს ხომ კიდევ გავლირი. ნუ რა თვისება ეს? თუ ახარისხად x-ი მეტი ახარისხად y-ზე და ამ მეტი r-ზე თუ ზე მეტი r-ზე, მაშინ x-ი მეტია y-ზე. ნუ მაშინ ფუნქცია ზრდადია. თუ ახარისხად x-ი მეტი ახარისხად y-ზე და ფუძე არის 0-სა და 1-ს შორის, მაშინ ეს ფუნქცია კლებადია და x-ი ნაკლებია y-ზე. აი ამ ორი თვისები და ამ ორი თვისების გამოყენება დაგვჭირდება მაჩვენებლიანი უწოლობების ამოხსნისას. ნუ განვიხილოთ ახლა მაგალითები. 2 ხარისხად x კვადრატ მინუს 2x პლუს 4 მეტია 2 ხარისხად 3x მინუს 2. რადგან ფუძე მეტია 1-ზე, ესე იგი ეს შემთხვევა, მაშინ x კვადრატ მინუს 2x პლუს 4 მეტი იქნება 3x მინუს 2. ნუ კიდევ თუ გადმოვიტანთ აქეთ ამ 3x მინუს 2-ს გვექნება x კვადრატ მინუს 5x პლუს 6 მეტია 0. და აღნიშნოთ f(x)-ით x კვადრატ მინუს 5x პლუს 6 როგორც ხსნიდით კვადრატულ უტოლობებს, განსაზღვრის არე df-ი არის მინუს უსასრულობა პლუს უსასრულობა, ვიპოვოთ f(x) ფუნქციის ფესვები. ნუ გავუტოლოთ 0-ს x კვადრატ მინუს 5x პლუს 6 უდრის 0-ს. დისკრიმინანტი არის 25 მინუს 24 არის 1-ის ტოლი. x-ი არის x-ი 5 პლუს მინუს 1 შეფარდებული 2-დან x-ი პირველი უდრის 2-ს, x-ი მეორე უდრის 3-ს. და x-ს ღერძზე ავიღოთ ეს ერთილები 2 და 3 და დავყოთ 3 ნაწილად ღერძი. ну რადგან ვიან გარიშოთ f0-ი არის 6-ი, ესე იგი აქ არის 6-ი და მეტია 0-ზე, ესე იგი აქ მეტია 0-ზე, რადგან აქ არა გვაქვს არც ჯერადი ფესვები, არც ხარისხები. ამიტომ შეიძლება ნიშანის შეცვლით ვისარგებლოთ. აი პლუსი, მინუსი, პლუსი. ესე იგი ჩვენი უტოლობის ამოხსნები ეკითხებიან როდის არის მეტი 0-ზე, x-ი ეკუთვნის მინუს უსასრულობიდან 2-მდე, გაერთიანება 3-დან პლუს უსასრულობა. შემდეგი მაგალითი, 3 მეშვიდედი ხარისხად x კვადრატ მინუს x პლუს 4. მეტია 3 მეშვიდედი ხარისხად 5x მინუს 4. აქ ფუძე ნაკლებია 1-ზე, ნაკლები დადებითი რიცხვი 0-სა და 1-ის არის ფუძე. ამიტომ x კვადრატ მინუს x პლუს 4 ნაკლები იქნება 5x მინუს 4-ს. ნუ ახაც თუ გადავიტანთ მარცხენა მხარეს, გვექნება x კვადრატ მინუს 6x პლუს 8 ნაკლებია 0-ზე. აღნიშნოთ f(x)-ით x კვადრატ მინუს 6x პლუს 8 df-ი არის მინუს უსასრულობა. პლუს უსასრულობა, ვიპოვოთ f(x) ფუნქციის ფესვები x კვადრატ მინუს 6x პლუს 8 უდრის 0-ს. ну x პირველი უდრის 2-ს, x მეორე უდრის 4-ს, ესე იგი თქვენ თვითონ ამოხსნათ. და ღერძზე დავიღოთ წერტილები 2 და 4 და დავღოთ 3 ქვეშვალებიდან მინუს უსასრულობიდან 2-მდე, 2-დან 4-მდე და 4-დან პლუს უსასრულობამდე. ვიან გარჩოთ f0-ი არის 8 დაჯებითია, მოხსნება უარყოფითი, აბჯადებითი. ჩვენ გეკითხებიან როდის არის უარყოფითი, ამიტომ x-ი ეკუთვნის 2-დან აი უტოლობის ამოხსნარის x-ი არის 2-სა და 4-ს შორის. ხო შემდეგი მაგალითი, ფესვი 5-დან შეფარდებული 2-დან ხარისხად 4x პლუს 3 შეფარდებული x მინუს 1-დან ნაკლებია 16 25. ფესვი 5 შეფარდებული 2-დან ხარისხად 4x პლუს 3 შეფარდებული x მინუს 1-დან. ახლა ეს 16 25-ები წარმოადგენთ 2 შეფარდებული ფესვი 5-დან მეოთხე ხარისხში. და შემდეგ გადავაბრუნოთ ეს სიმაღლე და გვექნება ფესვი 5 შეფარდებული 2-დან მინუს 4 ხარისხში. ფესვი 5 შეფარდებული 4-დან არის 1-ზე მეტი, ფუძე მეტია 1-ზე, ფესვი 5 მეტია 2-ზე. ამიტომ მივიღოთ 4x პლუს 3 შეფარდებული x მინუს 1-დან არის ნაკლები 4-ზე. ნუ აქ ნაკლები იგივე ნიშანი დარჩება. უკვე მოვიტანთ 4-ს აკეთ. და შემდეგ გავაერთ მნიშვნელიანად x - 1, 4x + 3
პლუს 4x მინუს 4. და მივიღოთ 8x მინუს 1 საფარდებული x მინუს 1-დან ნაკლებია 0. აღნიშნოთ f(x) უდრის 8x მინუს 1 საფარდებული x მინუს 1-დან. ანუ განსაზღვრეს არის მნიშვნელი არ უნდა იყოს 0, ესე იგი არ უნდა იყოს x 1 სტოლი და იქნება f მინუს უსასრულობიდან 1-მდე და 1-დან პლუს უსასრულობამდე. აი ღერძზე ერთიანი ამოღებული. ვიპოვოთ f(x) ფუნქციის ფესვე. 2x minus 1 შეფარდებული x minus 1 უდრის 0, რადგან x ეყოთნის d-ს, ესე იგი x უდრის minus 1, ამიტომ 8x minus 1 უდრის 0 და x უდრის 1 მერვე. და ღერძზე აიღოთ ეს განსაზღვრის ზარზე აიღოთ 1 მერვე და ხაც დაიყოფა 3 ნაწილად. 0-დან 1 მერვედამდე, 1 მერვედიდან 1-მდე, 1 მერვედიდან პლუს უსასრულობამდე. Ну, ვიან გაჩვენოთ f1 f0, ეს არის უზადარია f(x). თუ შევცვლით f0-ს, მივიღებთ 1 და მეტია 0-ს. ნოკეთ იქნება უარყოფითი, აქეთ დადებითი. და ამიტომ ჩვენ გვეკითხებიან, როდის არის ნაკლები 0-ზე და ამიტომ x იქნება 1 მერვედი და 1-ამდე. შემდეგი მაგალითი. 3 ხარისხად x + 2 - + 3 ხარისხად 3 ხარისხად 3x - 2 плюс 3 ხარისხად 3x + 1 - 3 ხარისხად 3x ნაკლებია 57-ს. ეს იქნება 3 ხარისხად 3x შეფარდებული 9-დან + 3 ხარისხად 3 3 გამრავლებული 3 ხარისხად 3x-ზე და - 3 ხარისხად 3x. ფრჩხილებს გარეთ გავიტანოთ 3 ხარისხად 3x. შეგვექნება 1/9 + 3 - 1. გვექნება 19/9. აქ თუ შეიძლება იკრიბება 1/27 - 9, საერთო ნიშნები 9 არის. 19/9 გამრავლებული 3 ხარისხად 3 შეფარდებული 3x ნაკლები 57-ს. და უტოლობის ორივე მხარე გამომავალ 9/19-ზე, რადგან დადებითია სამამრავლებ, რჩება უტოლობის იგივე ნიშანი და 3 ხარისხად 3x ნაკლები იქნება 19/57 შეიკვეცება და გვექნება 3 9 გამრავლებული 3-ს. ანუ 3 ხარისხად 3x ნაკლები იქნება 3 ხარისხად 3 კუბი 3x, რადგან ფუძე მეტია 1-ზე, ნაკლები იქნება 3-ზე და x ნაკლები იქნება 1-ზე. ესე იგი x ეკუთვნის მინუს უსასრულობიდან 1-მდე. შემდეგ 5/4 ხარისხად 1 მინუს x ნაკლებია 16/25 ხარისხად 2 1 2 გამრავლებული 1 + ფესვი x. ნუ 4/5 ხარისხად x აქ 5/4 იყო 4/5 ხარისხად x - 1 ხარისხის მაჩვენებელი შეიძლება ნიშანი. ნაკლებია 4/5 ეს 16 4/5 კვადრატი 16/25 ანუ მაგ გახდება 4 ხარისხი 4/5 ხარისხად 4 1 + ფესვი x. რადგან 4/5 არის მოლსადი ერთ შორის, ამიტომ გვექნება x - 1 მეტია უკვე 4 გამრავლებული 1 + ფესვი x. იქნება x + 4 - 4 ფესვი x და - 5 მეტია 0-ს. აღნიშნოთ ფესვი x y-ით, მაშინ y² - 4y - 5 მეტია 0-ზე მივიღებ გამოტოლობას. f(y) უდრის y² - 4y - 5 და f არის მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე. ვიპოვოთ f(y)-ის ფესვები, გავუტოლოთ 0 y² - 4y - 5, y პირველი უდრის - 1, y მეორე უდრის 5. ნუ აღვიღოთ ესე, დავხოთ აქ 0 დაეცეროს, დავხოთ შუალედი 3 ნაწილად, წერტილებით - 1 და 5, f0 ვიან გარიშოთ, იქნება - 5, აი f(x). f0 არის - 5, აქ იქნება მინუსი, აქ იქნება პლუსი, აქ იქნება პლუსი. და ესე იგი y ეკუთვნის მინუს უსასრულობიდან მინუს 1-მდე, გაერთიანება 5 და + 1-მდე. ან მინუს უსასრულობიდან
მინუს უსაშუალოდ ნაკლებია ეგრეგზე, ნაკლებია მინუსერზე, ან ხუთი ნაკლებია ეგრეგზე, ნაკლებია პლუს უსაშუალოდ. ეს იგივეა რაც ამ წერი. ეს იგი ეგრეგი ნაკლებია ერთზე, ან ეგრეგი მეტია ხუთზე. თუ გავითვალისწინებთ აღნიშნავს ფრეს ვიქსი ნაკლებია მინუს ერთზე. ეგრეგი ნაკლებია მინუს ერთზე. ფრეს ვიქსი ნაკლებია მინუს ერთზე. ცხადია, ფრეს ვერ შეიძლება იყოს უარყოფითი კვადრატული ფრესვი, ამიტომ აქ x-ი წარიელი სიმრავლე. ფრეს ვიქსი მეტია 5-ზე, x-ი მეტია 5-ზე, 0-ზე და ახლა აიყვანოთ ორი მხარე. კვადრატი x-ი მეტია 25-ზე. საიდანაც მივიღებ, რომ x-ი მეტია 25-ზე. ესე იგი პასუხი იქნება 25 და პლუს უსაშუალოდ x ეკუთვნის ამ შუალედს. შემდეგი მაგალითი 4 ხარისხად x პლუს 2x პლუს მინუს 4 შეფარდებული x მინუს 1-თან ნაკლებია ნეგატივი 2-ზე. ორი გადმოვიტანოთ აკეთხერეს და გავეკნის მიგიანო. 4 ხარისხად x პლუს 2x მინუს 4 მინუს 2x პლუს 2 შეფარდებული x მინუს 1-თან ნაკლებია ნეგატივი 0-ზე. 2x და 2x ერთმანეთს გააკეთებს მინუს 4 პლუს 2 კვადრატს მინუს 4 და მივიღებ 4 ხარისხად x მინუს 2 შეფარდებული x მინუს 1-თან ნაკლებია ნეგატივი 0-ზე. ნუ ამ უტოლობას მე ამოვხსნი ორი ხერხი. ერთი ჩვეულებრივად როგორც ვისწავლეთ ინტერვალების მეთოდით აღვნიშნოთ f(x) 4 ხარისხად უდრის f 4 ხარისხად x მინუს 2 შეფარდებული x მინუს 1-თან df იქნება მინუს უსაშუალოდან 1-თან ანუ ერთი სტოლი არ შეიძლება იყოს x ნიშნოცი და გაერთიანება ერთი პლუს უსასრულო, აი, მაგარი ერთიანი ამოღებულია. ვიპოვოთ f(x) ფუნქციის ფესვები 4 ხარისხად x - 2 შეფარდებული x - 1-თან უდრის 0-ს, რადგან x ეკუთვნის df-ს, ამიტომ x ესე იგი ერთი სტოლი არ არის, ნიშნული არ არის ნული სტოლი, ამიტომ 4 ხარისხად x - 2 უდრის 0-ს. აქედან 4 ხარისხად x უდრის 2-ს, 2 ხარისხად 2x უდრის 2-ს, x უდრის 1-ს. და დავყოთ შუალედი 1-2-ები, ეს გასასვლელს არის, აქედან გაჩნდება 1-2-ები. და ეროფა სამ ნაწილი შუალედი ეგ იქნება f0 იქნება 1-2 1-1 და f(x) თუ 0-ია 1-2 0-1 4 ხარისხად 0-1 და იქნება მეტი 0-ს სიგნალი გაგო მეტი 0-ზე აქ ნაკლები 0-ს აქ მეტი 0-ს რადგან ჩვენ ხსნით უტოლობას აი ამას ნაკლები ან დეტორი 0-ზე გვექნება x ეკუთვნის 1-2-დან 1-2-ის ჩათვლით 1-ამდე. 1 არ შეიძლება იყოს, თუმცა 1 არ შედის განსაზღვრის არეში. მეორე ხერხი 4 ხარისხად x - 2 შეფარდებული x - 1-თან ნაკლები ან დეტორი 0-ს. ეს ცილადი როდის არის ნაკლები ან დეტორი 0-ს, როცა უცხოს და მისვლა სხვადასხვა ნიშნებია. მივიღებთ ორ სისტემას 4 ხარისხად x ნაკლებია 2-ზე, 1 ხარისხად x მინუს 2 ნაკლებია ნეგატივი 0-ზე, x - 1 მეტია 0-ზე და პირიქით 4 ხარისხად x - 2 მეტია ნეგატივი 0-ზე, x - 1 ნაკლებია 0-ზე. ახლა ამოვხსნით პირველი სისტემა. 4 ხარისხად x - 2 ნაკლებია ნეგატივი 2-ზე, 2 ხარისხად 2x ნაკლებია 2-ზე, x ნაკლებია 1-2-ს. x - 1 მეტია 0-ზე, x მეტია 1-ზე. მივიღოთ x ნაკლებია 1-2-ზე, x მეტია 1-ზე. აი ზერძე. აქედან ჩანს, რომ ამ სისტემას ამონახსნე x ეკუთვნის წარე სიმრავლეს. ახლა ვიხილოთ მეორე სისტემა. აქედან იქნება 4 ხარისხად x მეტია ნეგატივი 2-ზე, 2 ხარისხად 2x მეტია 2-ზე, x მეტია ნეგატივი 2, x მეტია ნეგატივი 1-2-ს. 2x მეტია 1-ზე და 2x x მეტია ნეგატივი 1-2-ს. x - 1 ნაკლებია 0-ზე, x ნაკლებია 1-ზე და მივიღებ სისტემას x მეტია ნეგატივი 1-2-ზე, x ნაკლებია 1-ზე. 1-2-ზე მეტი, x ნაკლებია 1-ზე. ცხადია, ამ მონახსენი იქნება -1-2-ცა და 1-ს შორის, ნუ x უდრის 1-2-ს და ამიტომ აქ იქნება ესეთი ფრჩხილი. ოთხკუთხედი ფრჩხილი. და ეს არის ჩვენი უტოლობის ამონახსენი. აი მეექვსე უტოლობის ამონახსენი. ახლა 9 ხარისხად x - 10 გამრავლებული 3 ხარისხად x - 1-ზე
ნიუს 1 ნაკლებია ნულს. Ну, 9 ხარისხად x-ი წარმოადგენს როგორც 3 ხარისხად 2x. და მივიღებ 3 ხარისხად 2x მინუს 10 განმავლებული 3 ხარისხად x-ი შეფარდებული 3-თან პლუს 1 ნაკლებია 0-ზე. და გავაკეთებ უცვლელობის ორივე მხარე 3-ზე. და მივიღებ 3 ხარისხად 3 განმავლებული 3 ხარისხად 2x-ი. აი აკა სამ გამრავლებული 3 ხარისხად 2x - 10 გამრავლებული 3 ხარისხად x-ზე პლუს 3 ნაკლებია 0. ხო აღნიშნოთ 3 ხარისხად x-ზე აღნიშნოთ y-ი. მაშინ მივიღებ 3y კვადრატს - 10y + 3 უდრის ნაკლებია 0-ზე. და როგორც ჩაოლებდით, შემოვიგოთ f(x) f(y) 3y კვადრატ - 10y + 3 df უდრის - უსასრულობა + უსასრულობა, ну, ისე მთელი ღერძია განსასრულს არა, ვიპოვოთ f(y) ფუნქციის ფესვები 3y კვადრატ - 10y + 3 უდრის 0-ს. დისკრიმინანტი 100 - 36 არის 64. y უდრის 10 + - 8 შეფარდებული 6-ზე, y პირველი უდრის 1/3-ს, y მეორე უდრის 3-ს. და მივიღებთ აქ დავყოფთ 3 ნაწილად ღერც f 0 აი თუ შევითან f 0 იქნება 3, წელი აქეთ დადებითია, ამ შუალედში ვარყოფითია, აქეთ დადებითია. და მივიღებთ y არის - 1/3-სა და 3-ს შორის. ზოგიერთი მესამედი ნაკლებია y-ზე და ნაკლებია 3-ზე. y-ის ნაკლებს შევიტანოთ აღნიშნიდან 3 ხარისხად x-ი, 1/3 ნაკლებია 3 ხარისხად x-ზე, ნაკლებია 3-ზე. აქედან მარჯვენა მარცხენა უწყობა მოქცევს, რომ 3 ხარისხად x-ი მეტია 1/3-ზე, 3 ხარისხად x-ი ნაკლებია 3-ზე. 3 ხარისხად x-ი მეტია 3 - 1 ხარისხად, 3 ხარისხად x-ი ნაკლებია 3-ზე. აქედან მივიღოთ x-ი მეტია - 1-ზე. x-ი ნაკლებია 1-ზე, ცხადია, x-ი მოთავსებულია -1-სა და 1 შორის. ესე იგი, ამ მოცემული უტოლობის ამ მონახსენი არის x-ს ეკუთვნის შუალედს -1, 1 ღია შუალედს. Ну, ამით შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ გაკვეთებს მეორე ნაწილში და კვლავ გავაკეთებთ ამ ტიპის მაგალითების ამოხსნა.